ფოტოგრაფია, როგორც წერის ხელოვნება. ეს 9 წლის ლიზის ნამუშევრებია, რომელიც სპეციალური ბუმბულიანი კალმითა და თანამედროვე მხედრული თაცოცხლებს უნიკალურ ქართულ დამწერლობას. ხელნაწერის შექმნის დროს მთავარი წარმოსახვა, კონცენტრაცია და ემოციებია. Სწორედ ასე ინახება და გრძელდება მრავალსაუკუნოვანი კალიგრაფიის ისტორია. კალიგრაფია არის ძალიან საინტერესო, თან ანუ ეს ხომ ძველი დამწერლობა, ხო და ამ ყველაფრის გახსენება და წერაც ასე ამოვნოა. მე ხომ იმიტომ ეს ყველაფერი მომწონს და მოუსამს, ეს ხაზები უნდა გაასქელო და აწვრილო და ეს არის ფული. გათვლილი მაქვს რამდენი ხაზი გამოვა და 4 ხაზის რომ დავწერ, მე ვისვენებ და შემდეგ ისევ აქცევ. ყველაზე ხშირად დამწერია ლექსები და მოთხრობები თამარ მეფეს შესახებ, ანუ მეფების შესახებ დამწერია ყველაფერი. ისეთ ტექსტებს წერ, რაც მე ვიცი, ანუ თქმის ზეპირად ვიცი. არწები ვნახე და წვრილ ყვავყურნებს ეომებოდა ერთსა და მეც შევსადგომა, მაგრამ ვეღარა დგებოდა. არწებზე რომ გითხარით ლექსი, მაგას დასჭირდა დაახლოებით 1 საათი. და ისე დიდ ლექსებს და დიდ მოთხრობებს რომ წემ 3 საათი მაინც დასჭირდებოდა. ზოგჯერ ნერვები მეშლება, იმიტომ რომ წვალობ და ბოლოს შეიძლება რაღაცა შემეშალოს. და ანუ ბოლოს რაღაც რო შეგეშლება, ეგ თავიდან დაიწყო. რას წერლიზი? მე არწივი ვნახე და წუსტერ. თავად რას წერ? მე ფტავსის ერთი ტაიფზე. ვიდრე ლიზი კალიგრაფობას მიჰყობდა ხელს, მანამდე ოჯახში ამ საქმიანობას მისი უფროსი ძმა, 13 წლის ლუკა მისდევდა. სწორედ ის არის ერთ-ერთი მიზეზი, თუ რატომ აერჩია მეოთხე კლასელმა გოგონამ ასეთი ძველი ხელობა. კალიგრაფობა დაიწყე მეორე კლასის დასასრულისკენ, როდესაც გამართა პირველ კონკურსად პირველად მივიღე მონაწილეობა. ეს იყო ქვემოქართლის მასშტაბით ჩატარებული კონკურსი, სადაც მოხდი საპრიზო ადგილას. ჩემი დაც უკვე თითქმის ყოველ დღე წერს, იმიტომ რომ დავალებებს ასრულებს ხოლმე და რაღაც ჩემს ის მეკითხება, უფრო მეტად მე მეკითხები, იმიტომ რომ ახალ ტექნიკას სწავლობ შედარებით უნივერსიტეტთან, რაც მე ვისწავლე. კალიგრაფიის განვითარებაში პატარა წვლილი ყოველას მიგვიჯღის, ვინც ანუ ამას სწავლობს, ამაში დროს ხარჯავს. შენ ძმა უფრო კარგად წერს თუ შენ? ალბათ მე, იმიტომ რომ ჩემი ძმა მოკლედ ჩემი ძმა ადრე შეიძლება ჩემს ლამაზად წერდა, მაგრამ ახლა შეიძლება მე უფრო ლამაზად წერ. შეიძლება თუ უფრო ლამაზად წერ? ჩემი ძმა მე უფრო ლამაზად წერ. ნუაშოს მოხაზულობა ძალიან მაგარია. იქ ძალიან წვრილი ხაზით რომ იწებ და მე რომ ასქელებ, ეს ნიშნავს რომ ძალიან ძლიერი ხელი გაქვს და ყოჩახ, მაგარია. მათ გამოცდილებაში პევრი კონკურსი და გამარჯვებაცა. წარმატება კი რასაკვირველია, სწორი სწავლების გარეშე ვერ მიიღწევა. დაძმას ერთი მასწავლებელი ხავს. სწორედ მისი დახმარებით ბავშვებს არაერთი ჯილდო აქვთ მიღებული. ჩემთან პირველად მოვიდა ლუკა ქაბზინაძე, რომელსაც სურდა რომ თავისი ხელწერა დაეხვეწა კონკურსში გასამარჯვებლად. ლიზი იყო მეორე კლასში, როდესაც ჩემთან მოვიდა. მე მეორე კლასელებს არ ვიღებ ხოლმე როგორც წესი, იმიტომ რომ ეს ის ასაკია, როდესაც ჯერ კიდევ ასოების მოხაზულობას ეჩვევა ადამიანი. კალიგრაფია იწყება უფრო შემდეგ ასაკში. მაგრამ ლიზი იმდენად ლამაზად წერდა თავიდანვე, რომ გამონაკლისი დაუშვი. კალიგრაფის ხელოვნება, ისევე როგორც სხვა ნებისმიერი ხელოვნება, ყოველთვის საჭირო იქნება, ვიდრე იარსებებს ადამიანი. წარმოიდგინეთ უბრალოდ რა მოხდებოდა თქვენ smartphone-ებში, კომპიუტერში, რომ შრიფტები გაქრესეთ ჩვენიერ დღეს და მიხვდებით რამდენად საჭირო არიან ის ხალხი, ვინც ამაზე მუშაობს. არ მაქვს დაზეპირებული თუ როგორ უნდა დავწერო. მე როდესაც დავწერ რაღაცას, მაშინვე უნდა ვიფიქრო რას გავაკეთებ. იმიტომ რომ შეიძლება იმ კალიგრაფიას ეს ასო ასეთი ფორმით არ უხდებოდეს. სამომავლოდ არ იცის ამ პროფესიას აირჩევს თუ არა, მაგრამ ამ ეტაპზე მისი მიზანი კალიგრაფიის სხვადასხვა კონკურსში გამარჯვება და სტილის დახვეწაა.